ახლა კი უნდა წავიდეთ ჩაის მუზეუმში, რომელიც სოლოლაკში მდებარეობს და ეს გახლავთ მამაშვილის წამოწყება. ყველაფერი დაიწყო შოთა ბითაძემ, როდესაც ჩინეთში მოგზაურობისას შეისწავლა ჩაის კულტურა და შემდეგ გადაწყვიტა, რომ ეს თავისი ცოდნა სწორედ ქართული ჩაის პოპულარიზაციას მოახმაროს. ამ მუზეუმში, რა თქმა უნდა, ჩაის დააგემოვნებთ, ჩაის ოსტატობასაც შეისწავლით, თუ დაგჭირდებათ. უფრო მეტ რისი გაკეთება შეიძლება საქართველოში და რა რისი პერსპექტივა არსებობს? ჩაის სამშობლოში, ანუ ჩინეთში ქართულმა ჩაიმ აღიარება უკვე დიდი ხანია, რაც მოიპოვა. ჩვენი ასოციაციის მიერ წარმოებული ქართული ველური შავი ჩაი, წარმოებული თერჯოლაში ძმები ბიწაძეების მიერ, ეს საქართველოს ისტორიაში პირველად გაიყიდა ჩინეთში. აი, ეს შეფუთვები ისინი და მოწონება დაიმსახურა. მამასთან ერთად ამ საქმეს გიორგი ბითაძეც უძღვება. დაინტერესება ისეთი სერიოზული დაიწყო 2013 წლიდან, როდესაც უკვე ჩინეთში ჩავედი მამაჩემთან ერთად ჩაის კოლეჯში და იქ ნახე, რომ ჩემი საქართველოს ეს აღქმა ჩაიზე იყო, რომ მაინც რაღაც საქართველოში ხედავდი, რომ მაგათ მიტოვებული ყველაფერი ესეთი ჩინეთში ეს ყველაფერი სხვანაირად იყო. ჩაი არამარტო იქ სასმელი, არამედ არის მედიცინა, არის თერაპია, არის ტურიზმი, არის საჭმელი, ყველაფერი, ეს ყველაფერი არის ერთად მიმული. მუზეუმში შეგროვებული არტეფაქტები ქართული ჩაის ამბავს ყვებიან. თუ რა გზაგანულო მან 1857 წლიდან. ეს არის ორიგინალური შეფუთვა 120 წლის. აქ კარგად ჩანს სადიკო დისტრიბუცია ამ ჩაისი რუსეთის საიმპერატორო კავშირზე, ავსტრია-უნგრეთის საიმპერატორო კავშირზე, პერსიის შაჰი, ნორვეგია, ბელგია. 1900 წელს ასევე ამ ჩაიმ პარიზში სოფლიოს მიღწევათა გამოფენაზე აიღო დიდი ოქროს მედალი და ამას ძალიან დიდი ხანი ვეძებდით, იმიტომ რომ იყო წარმოებში, რომ აი ქართულმა ჩაიმ მოიგო ოქროს მედალი, მაგრამ ამის დამტკიცება არ შეგვეძლო არტეფაქტი და შევძერით. ეს არის ერთ-ერთი ეგზემპლარი, რომელიც ჩვენ გვაქვს. აღსანიშნავია ეს სურათი, ეს არის 19 საუკუნეში, როგორ იყიდებოდა ჩაი თბილისის ქუჩებში. აქ იყო შეგნით ტუბუსი, ესე, სადაც ხელ ნახშის ყიდნენ, ჭიქები ქონდა, რაღაც სასუსნოები ქონდა და დაუძახებით მოირბენდა, ვაგისხავდოთ ჩაის და შემდეგ. საბჭოთა კავშირის დროს უკვე იყო დიდი წარმოება, ინდუსტრიული წარმოება იყო.
გადავდივართ უფრო არა ხარისხზე, არამედ რაოდენობას. აქ ჩაებიც არის, აი მაგალითად ეს არის 60-იანი წლების ხარისხი. ყველაფერი გვაქვს გასინჯული. ჩაის ოსტატმა ბითაძეებმა მცენარის ყველა იდუმალი მხარე იციან. შესაბამისად ისინი ჩვენს გაკვირვებას მარტივად ახერხებენ. ეს ის ჩაია? ეს მცენარეული ყვავილოვანი ჩაია და ლიმონის დამატებით ფერს იცვლის. აუ, სწორად.